მეგობრებო, გამარჯობა. დღეს 14 მარტს ისტორიული დღეა. ამბასადორი აილენდ ბათუმის ტერიტორიაზე საფუძველს ვუყრით პირველ სათამბჯენს. მრავალფუნქციური კომპლექსის საძირკველში სიმბოლურად კაფსულის განთავსებამდე სიტყვა ეძლევა საქართველოს პრემიერ-მინისტრს ბატონ ირაკლი კობახიძეს. მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, მივესალმები მინისტრებს, პარლამენტარებს, მივესალმები აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარეს, აჭარის მთავრობის წევრებს და უმაღლესი საბჭოს წევრებს, მივესალმები ამბასადორი აილენდ ბათუმის გენერალურ დირექტორს, მივესალმები ამ პროექტის ინვესტორებს, პატივცემულ სტუმრებს. დღევანდელი მოვლენა ნამდვილად ისტორიულია თავის შინაარსით. დღეს ჩვენ საფუძველს უყრით ამბასადორის კუნძულის პირველ უმსხვილეს ნაგებობას, რომელიც თვისებრივად ახალ სტანდარტს დაამკვიდრებს ამ რეგიონში და ზოგადად შავიზღვისპირეთში. ეს ინიციატივა არის ნამდვილად უპრეცედენტო მასშტაბის, ზღვაში 84 ჰექტარი ტერიტორიის ფორმირება არის რა თქმა უნდა ურთულესი საინჟინრო გამოწვევა. და დღეს უკვე ვხედავთ, რომ მიწის სამუშაოების 50%-ზე მეტი არის შესრულებული და 48 ჰექტარი მიწა უკვე ექსპლუატაციაშია მიღებული. ეს არის ნათელი დადასტურება იმისა, რომ საქართველოში ყველაზე თამამი და ამბიციური იდეების სწრაფი და ეფექტიანი განხორციელებაც კი არის შესაძლებელი და აბსოლუტურად რეალური. ჩვენთვის ძალიან ღირებულია ბუნებრივი ამ პროექტის ეკონომიკური განზომილება, მხოლოდ პირველი სათამბჯენის შენებლობაში 200 მილიონი დოლარის ინვესტიცია ხორციელდება. კუნძულის სრული დატვირთვით ამოქმედების შემდეგ ბიუჯეტში წლიურად 65 მილიონი დოლარის გადასახადი შევა. განსაკუთრებული აღნიშვნის ღირსია ეს ფაქტი, რომ ახალი კუნძულის ტერიტორიის 59% დაეთმობა რეკრეაციულ ზონებს. სამუშაოები მიმდინარეობს მსოფლიოში წამყვანი საერთაშორისო საინჟინრო და ურბანული გეგმარების კომპანიების, მათ შორის ბრიტანული არუბის უშუალო ჩართულობით, რაც ჭკვიანი ქალაქის და მდგრადი განვითარების პრინციპების უმაღლეს დონეზე დაცვას უზრუნველყოფს. პროექტის მოცულობა და ეკონომიკური მნიშვნელობა ნათლად აჩვენებს, რომ ამხელა შედეგის მოდენა შეუძლია ქართული ბიზნესის პოტენციალის და სახელმწიფოს სწორი პოლიტიკის სინერგიას. დღევანდელი დღე სწორედ ასეთი წარმატებული თანამშრომლობის ძალიან კარგი მაგალითია. მე მინდა მადლობა გადავუხადო ამბასადორი ჯგუფს, თითოეულ ადამიანს, ვინც ამ მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელებაშია ჩართული. მადლობა არქიტექტორებს, ინჟინერებს, მშენებლებს და ყველა სპეციალისტს, ვისი ყოველდღიური შრომითაც ხორციელდება ეს პროექტი. და რა თქმა უნდა განსაკუთრებული მადლობა ეკუთვნის ამ პროექტის სულისჩამდგმელს ბატონ ბუბა ხებურიას, მადლობა თქვენ ამ ნამდვილად უნიკალური პროექტის განხორციელებისთვის. ჩვენ 2029 წელს უკვე ვიხილავთ დასრულებულ პირველ სათამბჯენს. ეს იქნება განვითარების და პროგრესის ახალი სიმბოლო, რომელიც ბათუმს და ზოგადად საქართველოს კიდევ უფრო მყარად დაუმკვიდრებს ადგილს მსოფლიოს საინვესტიციო და ტურისტულ რუკაზე. კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს და გესურვებთ ძალიან დიდი წარმატებებს. სიტყვა ეძლევა საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრს ქალბატონ მარიამ ქრივიშვილს. მივესალმები საქართველოს პრემიერ-მინისტრს ბატონ ირაკლი კობახიძეს, მივესალმები მინისტრებს, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარეს, დეპუტატებს, პატივცემულ სტუმრებს, ისევე როგორც კომპანია ამბასადორი აილენდ ბათუმის დამფუძნებელს, ისევე როგორც მის ხელმძღვანელობას. ჩვენ დღეს გვაქვს პატივი საფუძველი ჩაუყაროთ პირველ სათამბჯენს ბათუმის ხელოვნურ კუნძულზე, რომელიც ახალი ბათუმის ერთ-ერთი სიმბოლო გახდება. ტრადიციულად შეგვიძლია ძალიან ბევრი ვისაუბროთ იმ სიკეთეებზე, თუ რა მოაქვს 200 მილიონი დოლარის ინვესტიციის განხორციელებას ჩვენი ქვეყნისთვის და აჭარის რეგიონისთვის. შეიქმნება ასობით ახალი სამუშაო ადგილი, უნიკალური არქიტექტურა და ახალი მიზიდულობის ცენტრი. თუმცა ყოველივე ეს ჩვენმა საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის, რადგან კომპანია თავის მხრივ ხშირად საუბრობს ამ პროექტის ღირებულებებზე, ისევე როგორც სიკეთეებზე. ცხადია ისიც, რომ ამბასადორი აილენდ ბათუმის პროექტი არის ახალი სიტყვა საქართველოს მშენებლობისა და არქიტექტურის ისტორიაში, რადგან პროექტის დასრულების შემდგომ ჩვენ ქვეყანას 84 ჰექტარზე განთავსებული 2 ხელოვნური ნახევარკუნძული და 1 ხელოვნური კუნძული შეემატება, რომლის ნახევარიც რეკრეაციული ზონა იქნება.
ჩვენს გამოსვლაში მე მსურს რომ უფრო მეტად აქცენტი გავაკეთო იმ ხედვასა და გეგმაზე, რომელიც ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური განვითარების კუთხით გვაქვს და იმ მდგომარეობაზე, რამაც განაპირობა უშუალოდ ასეთი მსხვილი და უპრეცედენტო პროექტების მოზიდვა და განვითარება, ისევე როგორც ალტერნატივოდ და უპრეცედენტოდ დიდი და მზარდი ინვესტიციების მოზიდვა ჩვენს ქვეყანაში. საქართველოს ხელისუფლებამ პრემიერ-მინისტრის ირაკლი კობახიძის ხელმძღვანელობით პარტია ქართულმა ოცნებამ და მისმა პოლიტიკურმა გუნდმა და ხელმძღვანელობამ ძალიან რთულ და турბულენტულ დროში მოახერხა და გამოიმუშავა საქართველოს განვითარების ფორმულა. ამ ფორმულის ქვაკუთხედია სახელმწიფოს უსაფრთხოებისა და დაცვის უზრუნველყოფა, რომელიც ემყარება რეგიონალურ თანამშრომლობასა და კეთილმეზობლობის ხედვას. ფაქტია, რომ რეგიონში მიმდინარე ომები არამხოლოდ უსაფრთხოების რისკებს ქმნის, არამედ გამოწვევას წარმოადგენს გლობალური ეკონომიკისთვის. ამ ფონზე ერთადერთ სწორ გზად გვესახება მშვიდობის ტოტალური დაცვა. საერთო ინტერესებზე აგებული თანამშრომლობა და სამშვიდობო პოლიტიკის უპირატესობების დემონსტრირება. ეს პოლიტიკა ბადებს ნდობას. ეს ნდობა გაამყარა ხელისუფლების მეტეკობამ. მტკიცე დაიცვა სახელმწიფოებრივი სუვერენიტეტი და ეროვნული ინტერესები. საქართველო ნათლად აჩვენებს თავის პოლიტიკას და განაგრძობს იყოს საიმედო პარტნიორი. საქართველოს ეკონომიკის ზრდა და განვითარება ჩვენს მიერ წარმოებული და აღწერილი პოლიტიკის პირდაპირი შედეგია. ინვესტორები ხედავენ ჩვენს რეგიონალურ უპირატესობებს, ხელისუფლების სიმტკიცეს და ენდობიან შექმნილ ბიზნეს გარემოს. ვიღებთ ასობით მილიონი დოლარის ინვესტიციას, რომელსაც გრძელვადიანი ხედვა და სტრატეგია გააჩნია. პროექტი, რომლის განვითარების მორიგ გამორჩეულ ეტაპსაც დღეს ვიწყებთ, ყველაფერი ზემოთქმულის მკაფიო მაგალითია. ქვეყნის მიმზიდველობა განაპირობებს მსგავს პროექტებს. მსგავსი პროექტების განვითარება კი ზრდის ქვეყნის მიმზიდველობას. სწორედ ესაა თანამშრომლობის ფორმულა, რომელიც მშვიდობის პოლიტიკის განუყოფელი ნაწილია, როცა ყველა მოგებულია და შეთანხმება ყველასთვის ხელსაყრელია. სწორედ ეს არის ჩვენი ხელისუფლების ფილოსოფია. ჩვენი მექალაქეების ეკონომიკური კეთილდღეობა, ახალი სამუშაო ადგილები, მდგრადი დასაქმების შესაძლებლობა. ეს არის ჩვენი საზრუნავი, რომელიც ყოველთვის გვახსოვს და რაც არის ჩვენი მთავრობის მთავარი გამსაზღვრელი. ზრუნვა ჩვენს ხალხზე, ზრუნვა ჩვენს მოქალაქეებზე და ზრუნვა ჩვენს ხვალინდელ დღეზე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მე მინდა კიდევ ერთხელ დიდი წარმატება ვუსურვო კომპანიის დამფუძნებლებს, კომპანიის თანამშრომლებს და ყველა იმ ადამიანს, რომელიც მნიშვნელოვან როლს შეიტანს ასეთი მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელებაში. დიდი მადლობა. სიტყვა ეძლევა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარეს ბატონ სულხან თამაზაშვილს. მოგესალმებით, მივესალმები საქართველოს პრემიერ-მინისტრს ბატონ ირაკლი კობახიძეს, ეკონომიკის მინისტრს, ალბათონ მარიამ ქვრივიშვილს, თარგმნობის წარმომადგენელს, საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენელს, ამბასადორის ჯგუფის დამფუძნებელს ბატონ ბუბაქებურიას, ამბასადორის ჯგუფის წევრებს. დღეს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა არის ქვეყნის ეკონომიკური განვითარების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ცენტრი და საინტერესო ძალიან მიმზიდველი საინვესტიციო გარემო. ამისი ნათელი მაგალითია სწორედ ამბასადორის ხელოვნური კუნძულის პროექტი, რომელიც რეგიონის განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ინვესტიციაა. აღსანიშნავია, რომ პროექტის განხორციელება უკვე აქტიურ ფაზაშია. შავი ზღვის სანაპიროზე შეიქმნება თანამედროვე მაღალი სტანდარტების მულტიფუნქციური ცენტრი, რომელიც გააერთიანებს საცხოვრებელი, კომერციული და მოსასვენებელ სივრცეებს. მინდა მადლობა გადაუხადო პროექტის ინიციატორებს, დამფუძნებელს კიდევ ერთხელ და გისურვებთ წარმატებებს. მადლობა. სცენაზე ვთხოვთ ამბასადორი აილენდ ბათუმის გენერალურ დირექტორს ბატონ გოჩა კამკიას. მოგესალმებით ბატონო პრემიერ-მინისტრო, მივესალმები საქართველოს მთავრობის წევრებს, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის თავმჯდომარეს, ხელმძღვანელობას, ქალაქ ბათუმის მერს,
დეპუტატებს, ჩვენი კომპანიის დამფუძნებელს ბატონ ბუბა ქებურიას. მე მინდა პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ დღეს მობრძანებისთვის, ვინაიდან ჩვენ გვაქვს ისტორიული დღე, სადაც ბათუმის კუნძულზე საფუძველს უყრით პირველი მულტიფუნქციური შენობა ნაგებობის მშენებლობას. აღნიშნული შენობა გამოირჩევა თავისი მრავალფუნქციური მრავალფეროვნებით, კერძოდ აქ იქნება გათვალისწინებული სასტუმრო, აპარტამენტები, საცურაო აუზები, გასართობი ცენტრები და ყველა ის წერტილი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია თანამედროვე დამსვენებლის კომფორტულ გარემოში განთავსებისათვის. მაგრამ რაც ამ შემთხვევაში არის მთავარი, ეს არის გზავნილი ჩვენი როგორც დანარჩენ მსოფლიოში, ასევე უმთავრესად რა თქმა უნდა ბიზნეს წრეების წინაშე ის, რომ ბათუმის კუნძული დღეს უკვე არ არის სამშენებლო ობიექტი, ის არის ცოცხალი ეკონომიკური ორგანიზმი, რომელსაც შეუძლია უმასპინძლოს როგორც საერთაშორისო, აგრეთვე ადგილობრივ ბიზნესს და შექმნას აქტიური ბიზნეს გარემო და განვითარება. ორი სიტყვით მე მინდა შევეხო მეორე ისტორიულ ფაქტს, ჩვენ სულ რაღაც 2 კვირის წინ მოვახდინეთ მეორე ნახევარკუნძულის ნაწილის, კერძოდ 21 ჰექტარის ექსპლუატაციაში მიღება და ჯამურად მიწის ნაკვეთებიდან, რომელიც არის 84 ჰექტარი, ექსპლუატაციაში დღესდღეობით მიღებული არის 50%-ზე მეტი. რაც არის ძალიან შთამბეჭდავი შედეგი, ვინაიდან ჩვენი კომპანია უკვე 5 წლით უსწრებს საინვესტიციო ვალდებულებებს და ძალიან ეფექტური მენეჯმენტის პირობებში აპირებს ამ პროექტის მჭიდრო ვადებში დასრულებას. ერთ ძალიან მნიშვნელოვან ფაქტს მინდა გავამახვილო ყურადღება დამსწრე საზოგადოების წინაშე და კერძოდ ის, რომ ამ პროექტის განხორციელებისას ჩართული საქართველოს მთავრობასთან ერთად იყო დაახლოებით 28 სახელმწიფო უწყება. ეს იმას ნიშნავს, რომ სულ რაღაც 24 თვის განმავლობაში ჩვენს მიერ აღსრულებული იქნა 40-მდე საერთაშორისო და ადგილობრივი კვლევა და გლობალური კომპანიების ჩართულობით ქართულმა საჯარო უწყებებმა გამოავლინეს საოცარი და შთამაგონებელი ეფექტურობა ბიზნეს მეგობრულობისა და ამ მსხვილესი პროექტის ადმინისტრირების თვალსაზრისით. რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი მეორე გზავნილი იმ თვალსაზრისით, რომ საქართველოს თავად სახელმწიფო და საჯარო უწყებები და პირველ რიგში რა თქმა უნდა საქართველოს მთავრობა მზად არიან იმისთვის, რომ უმასპინძლონ უმსხვილეს გლობალურ ბიზნესს და აქ მოხდეს ეკონომიკური პროცესების განვითარება, მით უმეტეს იმ პოლიტიკის თანმიმდევრული აღსრულების პროცესში, რაც ამჟამად მიმდინარეობს. მე მინდა კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის და ჩვენ გვინდა გავაჟღეროთ კიდევ ერთი გზავნილი, რომ ბათუმის კუნძული ეს არის კონცეფციური უძრავი ქონების განვითარება, რაც მომავალი თაობების წინაშე შეიცავს გზავნილს, რომ ჩვენი თაობა დაკავებული იყო ძალიან შთამბეჭდავი იდეებით, ძალიან შთამბეჭდავი მიზნებით და ჩვენ დანარჩენ მსოფლიოში უკვე ბიზნესი და სახელმწიფო ერთად ვცდილობდით იმაზე, რომ შეგვექმნა განსხვავებები. და სწორედ ეს ერთ-ერთი უდიდესი განსხვავება არის ამბასადორი აილენდი, რომლის კაფსულის ცერემონიაც გვაქვს დღეს. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ქალბატონებო და ბატონებო, ამბასადორი აილენდ ბათუმის მრავალფუნქციური ცათამბჯენის საძირკველში, ეგრეთ წოდებული დროის კაფსულის განთავსებამდე სიმბოლური ტრადიციისთვის სცენაზე ვიწვევთ პრემიერ-მინისტრს ბატონ ირაკლი კობახიძეს, საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრს ქალბატონ მარიამ ქრივიშვილს, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარეს ბატონ სულხან თამაზაშვილს და ამბასადორი აილენდ ბათუმის დამფუძნებელს ბატონ თორნიკე ქებურიას. გთხოვთ გადმოვინაცვლოთ.